და ჩვენი სპორტული სიახლეების დასასრულს კი, რა თქმა უნდა, ვბრუნდებით სტუმართან ერთად ძალიან საინტერესო თემით. ჩვენი აქტიური გულშემატკივარი და მაყურებელი სპორტული ბლოკის ნამდვილად მიხვდება თუ რაზე არის საუბარი. ბიზნესის ჩემპიონთა ლიგაზე გვაქვს დღეს საუბარი და ჩვენი სტუმარი სწორედ სპორტული სააგენტო SBM-ის წარმომადგენელი მალხაზ გედევანიშვილი იქნება. მალხაზ, როგორ ხარ? პირველად ხარ ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით ივან მშვიდობის და სამ საუბარს დავიწყებ და აუცილებლად არ შემიძლია მადლობა არ გადავუხადოთ თქვენს ტელევიზიას, კონკრეტულად სპორტულ რედაქციას. ამ პროექტის ესე გვერდში დგომისთვის, ვინაიდან სწორედ ასეთი ღონისძიებებისთვის ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი თემა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თქვენ ესეთი საინტერესო ტურნირებისათვის. ჯემალცესოდის სახელობის აკადემიაში მისული გულშემატკივარი ფეხბურთის ყოველთვის კმაყოფილი ტოვებს ხოლმე დარბაზს. მოდი დავიწყოთ სულ თავიდან ეს მეორე წელი არის, ხო? უკვე თუ მე რამდენი წელი არის ეს ღონისძიება უკვე მერვე წელია. მერვე წელია. 2000 კი, ჩვენ 2 წელია თანამშრომლობთ. 2008 წელს ჩაეყარა ამ ყველაფერს საფუძვალი, თავისთავად ყველაფერი გამოიარა ღონისძიებამ, თუმცა წლევანდელი სეზონი აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებულია ყველა წინა სეზონისგან და აქვე შემიძლია თამამად თქვა, რომ მომავალი სეზონი კიდევ უფრო განსხვავებული იქნება, ის რაც წლევანდელ სეზონში გულშემატკივარმა ნახა, ანუ ის რომ ღონისძიება პროგრესირებს, ეს უკვე ფაქტია და აშკარაა. ყოველ წელს იმატებს თან გუნდების რაოდენობა. რაც ყველაზე მთავარია, სწორედ აი ამაში გულისხმება პროგრესი, ალბათ თვითონ სათამაშო ხარისხი და გუნდების მატების დონე. თუ დავუშვათ შარშანდელ სეზონს რომ შევადარო მარტო, ხო, 31 გუნდი დაფიქსირდა შარშან მონაწილე მთელი წლის განმავლობაში და წელს ერთ ციფრი 57-მდე გაიზარდა, მომავალ წელს გუნდების რაოდენობა 60-მდე გაიზრდება. ეს უკვე და გაქვთ 4 ლიგა. არის ბრინჯაო? არა, ეხლა გვაქვს უკვე 5 ლიგა. თასი დაემატა. თასი დამატებით გათამაშება, ეს მე-6 გათამაშება. 5 ლიგა, ეს არის სუპერლიგა, ოქროს ლიგა, ვერცხლის ლიგა, ბრინჯაოს ლიგა და პლუს დავამატეთ ანუ გუნდებისთვის, ვინც ვერ მოასწრო თავის დროზე რეგისტრაციის გავლა, გაერთიანებული ლიგა, ესე ვთქვათ, ეს რეპეშაჟის თემა, თუმცა საინტერესო თამაშები მიმდინარეობს აქაც. გაერთიანებულ ლიგაში ვერცხლის ოქროს. კიდევ არის აბსოლუტურად სხვა გუნდები არიან, სრულიად ახალი 6 გუნდი დაემატა ღონისძიებას. ეს უბრალოდ იმიტომ რომ ამ გუნდებმა თავის დროზე ვერ მოახერხეს ჩემპიონატში ჩართვა და ამის გამო რომ უარი არ გვეთქვა და რაც შეიძლება ბევრი ადამიანი ყოფილიყო ამ ყველაფერში ჩართული, სწორედ ესე მივიღეთ გადაწყვეტილება რომ კიდევ ერთი ახალი ლიგა დაგვემატებინა ამ ყველაფრისთვის. მთელი წლის განმავლობაში ძალიან საინტერესო და დაზაბული შეხვედრები იმართებოდა ჯემალცესოდის სახელობის აკადემიაში და ტურნირის მნიშვნელობაზე და სიძლიერზე მეტყველებს ისიც რომ არაერთი ცნობილი სახე და ყოფილი სპორტსმენი იღებდა მონაწილეობას ამის შესახებაც რომ ნამდვილად, ეს ვფიქრობ ამ ღონისძიების ერთ-ერთი მთავარი პლუსია, მარტო სახელი და გვარების ჩამოთვლა რადგან კახი კალაძე, დათო მუჯირი, გიორგი დემეტრაძე, ალექსანდრე იაშვილი, რომელიც თამამად შემიძლია ვთქვა, რომ სწორედ ჩვენი ღონისძიებიდან დაუბრუნდა დიდ ფეხბურთს და იაშკას მინდა წარმატებები უსურვო ახლა უკვე თბილისის დინამოში, ის ჩვენი ლიგას ნამდვილად დააკლდება, თუმცა ასეთი პროფესიონალი და ასეთი სპორტსმენი ქართულ სპორტს და კონკრეტულად ქართულ ფეხბურთს ნამდვილად აკლია და ვფიქრობ იქ უფრო მეტ შესძენს ამ ყოველივეს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მას და ჩვენი ღონისძიების და მონაწილეების სახელით წარმატება მინდა უსურვო. და რადგან ამ ფეხბურთელებზე ჩამოვარდა საუბარი, რა ეტაპზე არის მათი გუნდი თუ გამოეთიშა ასპარეზობა? არა, მათი გუნდი რასაკვირველია არ გამოეთიშა ასპარეზობა, ცოტა უხერხული იქნებოდა ეხა წრიული ეტაპი. არა, თუმცა იმდენად ძლიერი გუნდები არიან, რომ გასაკვირი ნამდვილად არის. კი, არა, კონკურენცია აბსოლუტურად, ისინი საუკეთესო 4-ში მოხვდნენ და მე-4 ადგილით გადაწყვეტილია რომ ისინი ნახევარფინალში უკვე ითამაშებენ, ანუ სუპერლიგის წრიული ეტაპი 2 წრედ, რომელიც მიმდინარეობდა, დასრულდა. პირველი ნახევარფინალი გაიმართება 13 ივნის და პროგრეს ბანკის მეტოქე, რომლის სახელითაც ასპარეზობს კალაძე და კომპანია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი უძლიერესი გუნდი იქნება ამ გუნდს წელს მხოლოდ ერთი წაგება აქვს და შესაბამისად, ხო, მეორე ნახევარფინალის გარკვეულია თავისთავად ნატახტარი PSV-ს დაუპირისპირდება. ეს არის სუპერლიგა. ეს არის სუპერლიგა, დიახ. და რაც შეეხება თასის გათამაშებას, უკან მოვიტოვეთ ფინალური ეტაპი, ძალიან საინტერესო წარიმართა. კი, თასის გათამაშება ეს იყო პირველი, ასე ვთქვათ, ტიტული წლევანდელი სეზონის, რომელშიც ერთმანეთს BP ჯორჯია და ერისთავი და პარტნიორები დაუპირისპირდნენ და ეს იყო ერისთავის პირველი ტიტული ჩვენს გათამაშებაში. ისინი მესამე წელია უკვე ასპარეზობენ და ასე ვთქვათ ლიგის ისტორიაში პირველად მათ ტიტული დაასრულეს სეზონი. საკმაოდ კარგი ფინალი გამოვიდა, 2-0 მოიგო ერისთავმა ღონისძიება. თუმცაღა, როგორც იტყვიან, ეს ჟურნალია, კინო ჯერ კიდევ წინ არის, ანუ ფინალური ეტაპი დაიწყო. მომავალი ფინალი უკვე ახლა კვირას გველოდება, ბრინჯაოს ლიგის ფინალი, რომელშიც ერთმანეთს MFK ტატიშვილი და პალტრა მედიის გუნდები დაუპირისპირდნენ.
იზრდებიან. ძალიან საინტერესო. მალხაზ, მე მაინც მაინტერესებს, აი რას ემსახურება ეს ტურნირი? რა თქმა უნდა, ყველა ტურნირის, ყველა ღონისძიებას აქვს რაღაც თავისი დატვირთვა და თავისი მიზანი. ხო, რა არის ამ ტურნირის მთავარი აზრი, მიზანი, სპორტული პროპაგანდა, სპორტული და ჯანსაღი ცხოვრების პროპაგანდა თუ რაღაც სხვა? რასაკვირველია, უმთავრესი მიზანი სწორედ ეს არის, როდესაც დღეს საუბრობენ ხო აქტუალურია და აქტიურად საუბრობენ სპორტის მასობრიობაზე, ვფიქრობ, სწორედ მასობრიობა, სწორედ ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდა ესეთ ღონისძიებებით იწყება და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ამაში ყოველწლიურად წელს ვახსენე ხო პროგრესირებადი ზრდა მონაწილეების, რახან ეს ხდება, ესე იგი უფრო მეტი ადამიანი ინტერესდება ამ ყოველივეთი და უფრო მეტ ადამიანს ეძლევა შანსი, რომ ეს ჯანსაღი ცხოვრების წესით იცხოვროს, ჩაერთოს ამ ყოველივეთში და თვითონ მათი სახით მოხდეს ამ ყველაფრის პროპაგანდა და იგივე ის ცნობილი სახეები, ამის ნათელი მაგალითები არიან და კიდევ ერთხელ ამისთვის დიდი მადლობა მათ. ეს ამ ყველაფერზე ისიც მეტყოლებს, რომ მე თვითონ არაერთი ყოფილი სპორტსმენი და ყოფილი ფეხბურთელი მინახავს ამ ტურნირში, ნუ კალაძეს და იაშვილის განსხვავებით შეიძლება რანგით უფრო და დონით ნაკლებად წარმატებული ფეხბურთელები, მაგრამ ინარჩუნებენ ამ ცხოვრების სპორტულ რიტმს და ეს თქვენი დამსახურება ყველაფერი. კი, აი ხარ თუნდაც ავიღოთ ხო სამოყვარულო ლიგიდან ალექსანდრე იაშვილი, რომელიც აბსოლუტურად ისეთ ფორმაში იყო ღონისძიებას ეტყობოდა ჩემპიონატის განმავლობაში, რომ არც კი მე ვფიქრობ ერთ-ერთი საუკეთესო იქნება ის სამტრედიის ერთ-ერთი საუკეთესო იყო და დინამოშიც არანაკლებ გაართმევს თავს და გიაგებუშეძე მიცის თავის საქმე მე და აი ეგ არის თავარი და შემთხვევით არაფერი არ ხდება. შესაბამისად სათამაშო დონესაც სწორედ ეს განსაზღვრავს, იგივე კალაძის სათამაშო ფორმაც მართალია წონაში არიან, მაგრამ კლასი და ის ბურთი ისევ იციან და აზროვნება და გონება ისევ უჭრით. კი და ამის თამაში დარწმუნება გულშემატკივარს უკვე თამაშებზე შეუძლია. ჩამოყალიბდა ნაკრების ბიზნესის ჩემპიონთა ლიგიდან არჩეული საუკეთესო ფეხბურთელებით. ჰქონდათ შეკრებები, ჩატარდა უკვე არაერთი ვარჯიში, რა არის წინ, რა გველოდება, მომავალი და მიზნები. ხომ არ იგეგმება რაიმე საერთაშორისო ტურნირშიც მონაწილეობის მიღება? კი, ეს იყო ნაკრების პირველი, ასე ვთქვათ, ოფიციალური წარდგენა. აქამდე იყო მცდელობა, რომ ნაკრები შეკრებილიყო და ბიჭები იკრიბებოდნენ და თამაშობდნენ, თუმცა ამას ყველაფერს გადავწყვეტ, რომ ოფიციალური სახე მიგვეცა. იგივე მთავარმწვრთნელად მოსკოვის სპარტაკის მინიფეხბურთის კლუბის მოსკოვის სპარტაკის მთავარი მწვრთნელის და ერთ-ერთი საუკეთესო ქართველი მინიფეხბურთელის ბესიკ ზოიძის მოწვევაც მოწმობს. პირველი ვარჯიშები მან ჩაატარა, ეს იყო მარტში. თავისთავად ნაკრების მიზნები აქვს, ჩვენ გვინდა რომ რაც შეიძლება ეს ყოველივე საერთაშორისო ასპარეზზე გავიტანოთ, არსებობს შესაბამისი ასოციაცია მინიფეხბურთის საერთაშორისო, რომელიც ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატებს ატარებს, შესაბამისად ჩვენი სპორტული სააგენტო SBM ძალიან მალე უკვე ამ ყველაფრის ასოციაციის ამოჯახის წევრი გახდება. რაც შეეხება ჩვენ ნაკრებს უახლოეს მომავალში დაიგეგმება რამდენიმე საერთაშორისო ამხანაგურის შეხვედრა, მანამდე კიდევ იქნება ერთი შეკრება, ბატონი ბესო უკვე საქართველოში იმყოფება და ის კიდევ დააკვირდება ეხლა კონსულაში ამ ფინალურ ეტაპზე, უფრო კარგად გამოჩნდება ფეხბურთელების სიძლიერე, ასე რომ არ არის გამორიცხული ეს კონტინგენტი კიდევ უფრო გადახალისდეს და კიდევ უფრო ძლიერ გუნდად ჩამოყალიბდეს. ანუ როტაცია ხდება ჩვეულებრივად როგორც საფეხბურთო ჯანსაღ სპორტულ ორგანიზმში, აქაც ეს იქნება, ანუ გარანტირებული ადგილი არავის არ აქვს, თუმცა მე ვფიქრობ საინტერესო განვითარებელოდება ამ ყველაფერს, განსაკუთრებით ახლა ზაფხულს შევხედავთ, შემოდგომიდან უკვე კიდევ უფრო აქტიურ სახეს მიიღებს ნაკრების ცხოვრება. და ალექსანდრე იაშვილი იყო ნაკრების კაპიტანი. ნაკრების კაპიტანი. ხო, აი სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, როგორც თქვით, ალექსანდრე იაშვილი ალბათ ამ ეტაპზე გამოეთიშება ჩვენს ლიგას, იმიტომ რომ მას კონტრაქტი აქვს თბილისის დინამოსთან და თავისთავად ახლა ეს უპირველეს ყოვლისა იქნება მისთვის, თუმცა ნუ მისი კარი ნაკრებისთვის ყოველთვის ღია, ნაკრებში ყოველთვის ღია იქნება ისე როგორც ჩვენ ჩემპიონატში. ამისად ნახოთ, კაპიტანს ალბათ გუნდი აირჩევს ახლიდან. ძალიან დიდი მადლობა მალხაზ, ძალიან საინტერესო შეხვედრები გველოდება წინ და ყველა გულშემატკივარს მოვუწოდებ იმ ადამიანებს, რომლებსაც უყვართ მინიფეხბურთი, სიამოვნებთ ამ მატჩების ხილვა, შეგიძლიათ მიბრძანდეთ კვირას ჯემალ ცესვაძის სახელობის აკადემიაში, რომელ საათზე არის ფინალი? ფინალური შეხვედრა არის 18 საათზე, როგორც თქვი, მასში ერთმანეთს დაუპირისპირდებიან MFK ტატიშვილი და პალტრა მედის გუნდები, ეს არის ბრინჯაოს ლიგის ფინალი და უკვე მომდევნო ფინალები, ყოველ კვირას უკვე ფინალური შეხვედრები, ასე ვთქვათ, ფინალური ეტაპი დაიწყო და ნუ გვირგვინი ამისა თავისთავად 28 იუნის სუპერლიგის ფინალი იქნება, რომლის მონაწილეებიც უკვე 21 იუნის გვეცოდინება, ანუ ორი ნახევარფინალის შედეგად. ასე რომ ბიზნეს ლიგა მთელი თავისი სიდიადით და სიძლიერით აგრძელებს მოღვაწეობას. მალხაზ დიდი მადლობა სტუმრობისათვის და ჩვენ დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ არაერთი საინტერესო შეხვედრა გველის სწორედ იმ ხსენებულ დარბაზში. ჩვენ კი რეკლამაზე უნდა გავიდეთ, უნდა დაგემშვიდობოთ და რეკლამის შემდეგ უკვე გათამაშებით მაკვა დაგიბრუნდებათ. კარგად გზანდებოდეთ.